ამხანაგობების თავმჯდომარეების უფლებები სამსახურიან ზღაურების გარეშე და მათი ბერკეტები. Კორპუსის ხელმძღვანელი პირების კომპეტენციაში საცხოვრებლის ეზოების, სკვერების, საბავშვო ატრაქციონებისა და სადარბაზოების კეთილმოწყობა შედის. Აუცილებელია პასუხისმგებელმა პირმა განსაკუთრებული ყურადღება ჰიგიენურ პირობებზეც გაამახვილოს. Დაკისრებული მოვალეობა კი სრულიად უანგაროდ შეასრულოს. Რა გამოწვევებთან უწევთ გამკლავება ამხანაგობების თავმჯდომარეებს და უნდა იყოს თუ არა გაწეული სამსახური ანაზღაურებადი? ნახოთ რეპორტაჟი. Маквала ბათუმში ჯავახიშვილის ქუჩაზე ერთ-ერთ კორპუსში ცხოვრობს. Ამბობს, რომ საკუთარი საცხოვრებლის ბინათამხანაგობის თავმჯდომარის მუშაობით კმაყოფილია. Როგორც გვიყვება, იგი დაკისრებულ მოვალეობას პასუხისმგებლობით ეკიდება. Მოქალაქის თქმით, მათი ამხანაგობის ხელმძღვანელი თითოეული მაცხოვრებლის პრობლემით ინტერესდება. ეს უფთა ხვეტავენ, განაშენიანება, დეზინფექცია, რაც მასებალება. Თუ კი რამეს თო დაგეხმარება და გაიკეთებს. გააჩნია თავმჯდომარესაც როგორი ადამიანი არის, ადამიანი რომელიც აკეთებს სიკეთეს არ ჩანს, ან თხოვდა არ გიკეთებს. თალიკო რუხაძე თავისი საცხოვრებელი კორპუსის ამხანაგობის თავმჯდომარე 2005 წლიდანაა. გვიყვება, რომ ამ პერიოდში ეზოს განვითარებასა და კორპუსის ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებაში დიდი წვლილი მიუძღვის. მიუხედავად დიდი ძალისხმევისა, საქმიანობა ხშირად იმის გამო არ უფასდება, რომ რომელიმე კონკრეტულ მოთხოვნაზე საჯარო უწყებების მხრიდან განცხადებების უგულებელ ყოფა ხდება ან დროში იწელება. ამბობს იმასაც, რომ სახელმწიფო მათვის მინიმალური ხელფასი უნდა განსაზღვროს, რათა ნაკლებად მოტივირებული თავმჯდომარეები პასუხისმგებლობას უფრო მეტი ენთუზიაზმით მოეკიდონ. Როგორც პარლამენტის თავმჯდომარე არის თავმჯდომარე, ხო? ის პარლამენტში მე სახში ვზირა. ისიც საქმეს აკეთებს, მეც საქმეს ვაკეთებ და ხო შეიძლება მინიმუმ ხელფასს მაინც 50 ლარი რო ვთქვა, აი ცოტა მინიმუმი რო ვთქვა, რომ მოგცენ. არ მოგცენ წარჩინებულ თავმჯდომარეებს. მაგალითად, ვისაც ბევრი გაკეთებული გაქვს, როცა ადამიანს რაღაცა შემოსავალი აქვს 2-3 კაპიკი, ის უფრო მოტივირებული გახდება, უფრო იმოძრავებს, გონია უფრო აქტიური გახდება, რა მე ჩემ თავს არ ვიქებ, მაგრამ მართლა აქტიური ვარ და ბევრი რამე გამიკეთებია და ვაკეთებ კიდეც. ამხანაგობების შრომა, რომ ანაზღაურებით უნდა ფინანსდებოდეს, ამაზე ბათუმის საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი საუბრობს. არჩილ მამულაძე განმარტავს, რომ ეს ერთგვარი პროფესიაა, რომელიც დიდ თუ პატარა კორპუსებში მცხოვრებლების ყოფაცხოვრების გაუმჯობესებაზე ზრუნვას მოიცავს. მისი თქმით, ხელისუფლებამ მათი პრობლემების შესახებ ხშირად უნდა მოისმინოს. მე ვიცი, კორპუსები მაღალსართულიანი საცხოვრებელი ადგილები, რომლებსაც არ აყავთ ამხანაგობის თავმჯდომარე. Ამხანაგობის თავმჯდომარე რომ არ აყავთ, იქ აწყდებიან მთელ რიგ წინააღმდეგობებს, რაც მე ჩამოუთვალე ამ საკითხებთან მიმართებაში. ამიტომ ზუსტად ეს პრობლემა, ამ პრობლემის ნაშვილად გავართ, რომ ბევრი არიდებს თავს იმის გამო, რომ მას არ აქვს ანაზღაურება. Შენ როცა დააგისრებ მას პასუხისმგებლობას და გასამჯელოს გადაუხდი, შესაბამისად რა თქმა უნდა მოთხოვ პასუხს. საპირისპიროს ამტკიცებს ქართული ოცნების გუნდის წევრი, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, ამბობს, რომ ამხანაგობების ხელმძღვანელები ხელფასებით მეზობლებმა უნდა უზრუნველყონ. თამას სალუქვაძის თქმით, მართველი გუნდის დეპუტატები ამხანაგობების გამოწვევებზე მყისიერად რეაგირებენ და მათთან შეხვედრას ყოველ კვირას აწარმოებენ. არ უნდა იყოს სახელმწიფოზე ჩამოკიდებული, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ამხანაგობის თავმჯდომარე უნდა იყოს იმ მოსახლეობისაგან უზრუნველყოფილი, რომელ მოსახლეობასაც ისამსახურება. ამხანაგობა ამ შემთხვევაში არის კერძო დამოუკიდებელი სუბიექტია, მათ აქვთ მათი სახლი, მათი ასე ვთქვათ ჭერი, მათი ეზო და აი ამის მოვლა პატრონობაში სახელმწიფო ისედაც ბევრს აკეთებს. მოსახლეობა საერთოდ პრეტენზიულია, მაქსიმალისტია თავისი ბუნებით ადამიანი, არა მარტო ჩვენი მოსახლეობა მაქსიმალისტია და უნდათ გასაგებია, მაგრამ ჩემს უბანში ასე ვფიქრობ 80% მაინც დაკმაყოფილებულია მოსახლეობისა. მუნიციპალური სერვისების მართვის სააგენტოში თავს იმით იწონებენ, რომ ამხანაგობების მოთხოვნები კორპუსების გადახურვასთან დაკავშირებით დააკმაყოფილეს და სხვა სამუშაოები ეტაპობრივად მიმდინარეობს. უნდა ანაზღაურდეს თუ არა იმათი შრომა, ვინც სპეციალურ სამსახურებს კორპუსებსა და ეზოებში არსებული პრობლემების აღმოფხვრაში ეხმარებიან. მუნიციპალური სერვისების სააგენტოს დირექტორი ამბობს, რომ ეს მათი კომპეტენცია არ არის. საკმაოდ ხშირია ჩვენი კომუნიკაცია ბინადრ საკუთრეთა ამხანაგობების თავმჯდომარეებთან, მომართვიანობაც ძალიან ხშირია.
ჩვენ გვაქვს 6 პროგრამა, რომლითაც ვემსახურებით ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობებს. მე ამაზე პასუხს ვერ გაგცემთ, რამდენად შეიძლება რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ ხელფასი. ეს უკვე ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობის გადასაწყვეტია ამა თუ იმ საქმიანობაში. ამ ადამიანებს გადაუხდის ხელფასი თვითონ ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობა თუ არ გადაუხდის. ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების თავმჯდომარეები კორპუსებში წინა ხელისუფლების დროს დაინიშნენ. მათ მრავალსართულიან კორპუსებში მცხოვრები მოქალაქეები საკუთარი სურვილით ირჩევენ.